დღეს საღამო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე შვედეთიდან დაბრუნდა. პატრიარქი 15 მაისს პარიზში გაემგზავრა, სადაც ფონდი ამნანას ორგანიზებით ქართველმა მომღერლებმა უწმინდესის აღსაყდრებიდან 35 წლის იუბილისადმი მიძღვნილი კონცერტი გამართეს. პარიზიდან პატრიარქი სამედიცინო გამოკვლევების ჩასატარებლად შვედეთში გაემგზავრა. თბილისში დაბრუნებული ილია მეორეს წმინდა სინოდის წევრები და მრევლი დახვდა. ჩამოსვლის შემდეგ უწმინდესმა სამების საკათედრო ტაძარი მოილოცა. იყავით პარიზში, იყავით შვედეთში, მრავალი ქართველი ვნახე, დავლოცეთ ჩვენი ქართველი და საქართველოს არაფერი არ ჯობია. საქართველო არის გამორჩეული მიწა და გამორჩეული ხალხია. დავლოცეთ ჩვენ და სრულიად საქართველო.